მოგესალმებით, მეგობრებო, ვარ Crazy Mate. ბოდიში მინდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ რამოდენიმე დღე ვერ ვახერხებდი ვიდეოების გადაღებას, მაგრამ არა უშავს გადავიღებდი მე ვიდეოებს. Ну, დღევანდელი ვიდეო რაც შეეხება, ეს იქნება Electro Wizard-ის ჩელენჯი, აქ გამოჩნდება სადღაც კომენტარი. დამიდო იქ ამ კომენტარიო გადამეღო, ანუ ბევრი გამემრავლებინა Electro Wizard-ები და რატომაც არა გავაკეთებ ამ ჩელენჯს და მადლობა გადავხოთ იკას ასეთი აქტიურობისთვის და ასევე შემოთავაზება მაქვს თქვენთვის. თუ გინდათ რომ მოხდეთ ვიდეოში ანუ ვიდეოს ბოლოს ჩაისმევა თქვენი რაღაცა, რასაც ახლა გეტყვით. Ну, უნდა გადაიღოთ ვიდეო, თქვა 10 წამიდან 20 წამამდე. Ара, აქვს მნიშვნელობა, ამას რამდენ წამიანი იქნება, ძალიან დიდიც არა და ძალიან პატარაც არა. Ну, რა გინდათ რომ მითხრათ მე, ან ჩემ გამომწერებს, ან YouTube-ს, რავი, რაც გინდათ გადაიღეთ, ისეთი რომ წესიერი იყოს და ჰუმანური. გამომიგზავნეთ ქვემოთ მითითებულ email-ზე, რომელსაც მიუთითებ, რა თქმა უნდა, description-ში და ჩავსავ ვიდეოს ბოლოს. ასე რომ, მიდი თავად თქვენიცით იაქტიურეთ. Ну, ეხლა კი დავიწყოთ ვიდეო და მინდა ეს ვიდეო ავიდეს 1000 like-ზე და ასევე გთხოვთ დააკლიკოთ რეკლამებს. დავიწყოთ ვიდეო. Ну, მოდით მეგობრებო, დავიწყოთ თამაში, ნუ აქ პატარ-პატარა ჩესტები გავხსნათ ასევე და შემდეგ უკვე განახებთ ვიდეოს, რომელიც დავამონტაჟეთ, უკვე გადავიღეთ და replay-ის გაჩვენებთ, იმიტომ რომ live-ში ძნელია დამერწმუნებით ასეთი რაღაცის გაკეთება. და მოდით გადავიდეთ და გავხსნათ ასევე clan chest-ი, მაგრამ სანამ clan chest-ს გავხსნით, მინდა გთხოვოთ, რომ შემოხვიეთ ჩემ clan-ში. 2800 არის საზღვარი, შემოდით გავიდნენ რამოდენიმე ადამიანი გავიდა და გთხოვოთ შემოხვიდეთ. Ну, გავხსნათ ახლა clan chest-ი. Goldi 1404 Valkyrie 1 Elite Barbarian 11 ძალიან კარგი მინიონები 59 Hell Spell-ი 10 Bomb Tower-ი Tower-ი და ასევე Bowler-ი ამოგივიდა 2 Epic-ი. Ну, ასე თუ ისე ცუდი ჩესტი არ ყოფილა და მოდით ახლა გაჩვენებთ ამ replay-ის, რომელიც გავაკეთეთ მე და Andrew Kium. Და გადადით მის არხზე და გამოიწერეთ, აქვს ძალიან კარგი არხი და მოდით დავიწყოთ ყურება. თავდაპირველად უნდა ავაჩქაროთ, რა თქმა უნდა, 4-ზე დავაყენოთ. როგორც ხედავთ, ავიღეთ ცალცალი towerი, ასევე მეორე towerებიც უნდა ავიღოთ, რა თქმა უნდა, და შემდეგ უკვე დავიწყებთ collector-ების დასმას და უკვე მერე დაიწყება Electro Wizard-ების გამრავლება. Ну, არ ვიცი, რა დავაქვა ამას, Electro Wizard Challenge-ი? Ту, არ ვიცი. ნახოთ, რა იქნება. Ну, აქ როგორც ხედავთ, დავიწყეთ ხა collector-ების დასმა. და ნახოთ ახლა რა იქნება. Ну, ეს ძალიან ბევრი collector-ზე უნდა ავიყვანოთ. და დავაელოდოთ, რა თქმა უნდა. მადლობა გიხდით აქტიურობისთვის, იმიტომ რომ ბოლო ვიდეოზე რო დავდე მეგონა არც იქნებოდა არც ლაიქები და არც კომენტარები და მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ ასე აქტიურობთ, მიჭერთ მხარს და мотивацияс мазлевт, რომ გადავიღო უკეთესი და უკეთესი ვიდეოები. მადლობა თითოეულ თქვენგანს. რა თქმა უნდა, აქ როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი collector-ები გვაქვს დასმული და ძალიან ბევრი elixir-ს ვიღებთ, როგორც ხედავთ, სულ 10-ზეა. ძალიან მაგარია, მშვენიერი და დავისყეთ უკვე Electro Wizard-ების დასმა. ეს ჩვენი პირველი Electro Wizard-ი, რომელიც მოკლავს, რა თქმა უნდა, skeleton-ებს და დავისყოთ. აბა, ახლა აქ ლოგი გავუშვათ, გავუშვით უფრო სწორად უკვე ახლა მე live-ში, რა თქმა უნდა, აღარ ვაკეთებ. და აქვე აქ მეორე Electro Wizard-ი, ასევე მესამე Electro Wizard-ი და როგორც ხედავთ, უკვე დავსვით აქ კლონი და გახდა უკვე 6-7. მე როდესაც აქვს უკვე ვერ დავითვლი ბოლომდე, აქ კლონი დავაგდეთ და რა ვიცი, ძალიან ბევრია, ძალიან ბევრიც არ არის ჯერჯერობით, მაგრამ ავიყვანთ, ვეცდებით რომ ავიყვანოთ ძალიან ბევრზე. Ну, აქ კიდე Electro Wizard-ი, მეორე Electro Wizard-საც დავსვათ, რა თქმა უნდა, და აქ კლონი, რა თქმა უნდა, რა საპირველია. საკმაოდ ბევრი გახდა Electro Wizard-ი უკვე შენიერია. Ну, რეკორდს ვერ დავამყარი, მაგრამ თქვენი თხოვნა იყო და რა თქმა უნდა, თქვენ თხოვნებს გისრულებთ. Ну, აქ დავსვათ ასევე Electro Wizard-ი და კლონი, როგორც ყოველთვის და როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი Electro Wizard-ია. Ну, ცუდი ვიდეო არ უნდა გამოვიდეს და გონებს იმსახურებს ლაიქებს. Ну, აქვე დავსვათ კიდე Electro Wizard-ი, ასევე მეორე Electro Wizard-ი და რა ძალიან მაგარია, მშვენიერია. ასევე კლონი. მაგარია ძალიან. უკვე წაიწიეს ჩვენმა Electro Wizard-ებმა, გადავიდა თითქმის მეორე მოწინააღმდეგეს ნახევარზე და მშვენიერია ძალიან კარგი, საკმაოდ ბევრია. და აქვე ახლა კლონს არა, ჯერ კლონი არა ყავს, მეორე Electro Wizard-ი დავსვათ. საწუხაროდ აღარ გვაქვს collector-ები და სტრაფ-სტრაფად ვეღარსავთ, აქ შენელებულ კაცში ჯობია უყუროთ. და როგორც ხედავთ, აქ კლონი და კლონი, ეგ არის. საკმაოდ ბევრი Electro Wizard-ია და როგორც ხედავთ, ახლა უცმა თავიღებთ King Towers. ძალიან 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 მაგარი იყო.
შენიერია, მაგარია. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. Ну, არ დამთავრებული არ გამორთოთ ეს ვიდეო, რა თქმა უნდა. Ну, გავაკეთებ ერთ live attack-საც და რა ვიცი, მედია გესიამოვნებათ, იმიტომ რომ შესაძაც ვაკეთებ პატარა ვიდეოებს, ბევრი მიწევს რომ გააკეთე ცოტა დიდი ვიდეოები, გააკეთე დიდი ვიდეოები. სამწუხაროდ, დიდი ვიდეოებსაც 10 წუთიანზე მეცაც ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ ამას უნდა დრო. შემდეგ კიდე რენდერი და ასე შემდეგ. Ну, დავიწყოთ შეტევა, თავდაპირველად გადავიდეთ ისევე შეტევაში, აკა Elite Barbarian-ები და Ice Spirit-ი და წესით უნდა დავაკლოთ. კი, towers დავაკელით საკმაოდ ბევრი. შვენიერია, ძალიან კარგი. რამდენზე ჩამოიყვანეთ 766-ზე. მოდით აქ Electro Wizard-ი იქნება ძალიან კარგი იდეა. და წესით უნდა შეაჩეროს ეს Lumberjack-ი, მაგრამ ერთხელ მაინც მოასრომ. Ну, ძალიან კარგი, შვენიერია, ძალიან მაგარი კარდია ეს ჩვენი Electro Wizard-ი. აქ ასევე ბანდიტი დავსვით და იმედი ავიღებთ towers, ხო? კი, როგორც სამჩნე უნდა ავიღოთ. ძალიან კარგი, შვენიერია და აქ იხმარა მეხი. რა ვიცი, რა საჭირო იყო მეხის ხმარება, იმიტომ რომ აღებული იყო თითქმის towers-ი, მაგრამ არა უშავს ჩვენთვის კაი. მოდით ისევე გადავიდეთ შეტევაში, ჯერ დავსვათ ვოლკირია და შემდეგ როგორც ყოველთვის ჩვენი ტაქტიკა, უკან გავაყოლებთ Elite Barbarian-ებს. წინ მივიდეს ჯერჯერობით ჩვენი ვოლკირიე, და ვნახოთ რა იქნება. დავსვათ აქ, მოდით უკვე. სამ შვენიერია, კოლექტორი და სხვა ელექსირებიც აღარა აქვს. Ice Spirit-ი აქ და წესით უნდა ავიღოთ Fireball-იც ვესროლოთ. კი, უნდა ავიღოთ. უნდა ავიღოთ, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, შვენიერ. ძალიან მაგარია. აქ კოლექტორი ძალიან ცუდად დასვა, იმიტომ რომ აღარ ქონა ელექსირი და ამით ვისარგებლეთ ჩვენ. როგორც ხედავთ, გონებს წესით და რიგით დაგონებდა, თვითონ აღარაფერს აღარ ახსოვს. არა, უშავს, ძალიან კარგი. გავასაზრდეთ, ასე რომ ვთქვათ, ძალიან კაი შეტევა გამოგვივიდა, გამოგდის და ვნახოთ. ასევე აქ Electro Wizard-ი დაუსვათ შეაჩეროს მინიონი. კი, დაგვნებდა როგორც ვატყობ, იმიტომ რომ აღარაფერს აღარ ახსოვს. არა, უშავს, ჩვენ ეს მოიგეთ, გეთლება, მოგებათ, იმიტომ რომ ორი towers-ი აუღეთ სასტიკად, სასტიკად დავამარცხეთ და მოიგეთ ეს შეტევაც. შვენიერია, ძალიან კარგი. კაი შეტევები გამოგვივიდა. ხოთ, აიყვანოთ ეს ვიდეო 1000 ლაიქზე და მეცეც გამოიწერეთ არხი. დალაიქეთ ვიდეოები და რა ვიცი, და კომენტარეთ რა გინათ რომ გადავიღო. ხო, Clash of Clans-ს თამაშობ და გადავიღებ კიდე Clash of Clans-ის ვიდეოებს, აქ Crown Chest-იც გავხსნათ. ხო, საკმაოდ კარგად ავკაჩე 1500-ზე ავწდი და ნენელა ვაკაჩინე ბაზას Clash of Clans და ასე რომ შემოგთავაზებთ მის ვიდეოებსაც. დღეისათვის ცოლეს იყო. მომავალ შეხვედრამდე ალბათ ხოვენიცით.